BMG წარმოგიდგენთ. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა საქართველოს საგარეო ვაჭრობის 2017 წლის წინასწარი მონაცემები გამოაქვეყნა. კვლევის ზოგადი ტენდენციის მიმოხილვაზე მარიამ ადამიანია მუშაობდა და დეტალურად გაგვეცნობს ახლა საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებს ევროკავშირში ძირითად სავაჭრო პოზიციებს, საქონლის დასახელებებს და ღირებულებებს მარიამ დილამშვიდობის. ან 2017 წელს საქართველოს საგარეო ვაჭრობის მოცულობამ წინასწარი მონაცემებით 10 მილიარდ 7 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 13.8%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 2 მილიარდ 728 მილიონ დოლარს, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 979 მილიონ დოლარს შეადგენს. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წელს 5 მილიარდ 251 მილიონი დოლარი და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59% შეადგინა. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 2 მილიარდ 63 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 24.5%-ით აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. მარიამ, ასევე საქსტატის მონაცემებზე დაყრდნობით ჩანს, რომ 2017 წელს საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 2 მილიარდ 854 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა ჯამში, რაც წინა წლის მაჩვენებელზე რეალურად 2%-ით მეტი გამოდის. გეთახმები, აქედან ექსპორტი 656 მილიონი დოლარი იყო, რაც 13%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით, ხოლო იმპორტმა 2 მილიარდ 197 მილიონი დოლარი შეადგინა. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ევროკავშირის ქვეყნების წილმა 26.6% შეადგინა, გარდა ამისა ევროკავშირის ქვეყნებზე მოდიოდა სავაჭრო დეფიციტის 29.5%. და ვინ სახელდება მაინც ანუ რომელი ქვეყნები საქართველოს უმსხვილეს სავაჭრო ქვეყნებს შორის? გიორგი, 2017 წლის უმსხვილეს სავაჭრო ქვეყნებს შორის ევროკავშირიდან დასახელდა გერმანია, რომელიც მე-7 ადგილზე მოხვდა, ბულგარეთი და ასევე იტალია მე-9 და შესაბამისად მე-10 პოზიციებზე. გერმანიაში განხორციელებული იმპორტის ოდენობა 45 მილიონ 361,000 დოლარი შეადგინა, იმპორტმა კი 423 მილიონ 330,000. ბულგარეთში 178 მილიონ 827,000 დოლარის ექსპორტი და 155 მილიონ 551,000 დოლარის იმპორტი განხორციელდა. რაც შეეხება იტალიას, ექსპორტის ღირებულება აქ 69 მილიონ 278,000-ია, ხოლო იმპორტის 217 მილიონ 299,000 ამერიკული დოლარი. მარიამ, რა არის ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტირებული, იმპორტირებული უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფების მაგალითის პირველი ხუთეული, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ეს განსაკუთრებით საინტერესო იქნება. დიახ, ანა, მაგალითად გერმანიაში ხორციელდება თხილისა და კაკლის, ხილისა და ბოსტნეულის წვენების დაფქული ფქვილის, დაკონსერვებული ნაყოფისა და მცენარეების ნაწილების ექსპორტი, რაც შეეხება იმპორტს, ძირითადად შემოდის მსუბუქი ავტომობილები, სამკურნალო საშუალებები, სატვირთო ავტომობილები, ხელსაწყოები და მოწყობილობები მედიცინაში ან ვეტერინარიაში გამოსაყენებელი. ბულგარეთში გადის მადნები და სპილენძის კონცენტრანტები, მინერალური ან ქიმიური სასუქები, ნარჩენები და სპილენძის ჯართი, ნედლი ნავთობი და ფეროშენადნობები. რაც შეეხება იმპორტს, მთავარი სასაქონლო პროდუქტია ნავთობი და ნავთობპროდუქტები, აქაც სამკურნალო საშუალებების საქონელი, ატრაქციონებისათვის, მანქანები, სასმელების წარმოებისათვის და ავტოგრეიდერები. და ბოლოს იტალიაში ხორციელდება თხილისა და კაკლის, ნავთობისა და ნავთობპროდუქტების, ასევე ქალისა და კაცის პალტოებისა და ლაბადების ექსპორტი, ხოლო იმპორტზე შემოდის ცენტრალური გათბობის ქვები, პულტები, ონკანები, ფეხსაცმლის რეზინები, ტყავის მასალები, ტუმბოები და ვენტილატორები. იცოდი იტალიაში კაცის, ანუ მამაკაცის და ასევე ქალბატონების პალტოებისა და ლაბადების ექსპორტს რო აკეთებდით? არა. კიდევ უფრო მეც გაიგებთ, ხვალ უფრო პროლოგიდან, როცა მარიამი ცოტა მეც მომიმზადებს მათ შორის სხვადასხვა ქვეყნებთან დაკავშირებით და ვეცდები, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტად პროლოგში გაიშალოს. დეტალები მაინც და ძალიან საინტერესოა დაწყებული მოლაპარაკებების ფონზე, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გამოწვევები არის ქართული კერძო კომპანიებისთვის. მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს უკაცრავად პირიქით მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში მოცულობებს და ამ კომპანიის სიდიდეებს და შესაბამისად ჩვენ არ ვისაუბრებთ მხოლოდ მსხვილ კომპანიებზე, რომლებიც შედარებით კონსტრუირებულები არიან როგორც მენეჯმენტის, ასევე საწარმოო სიმძლავრეების თვალსაზრისით. რეალურად მთავარი სიკეთეები აქ მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებმა უნდა ნახონ, თუმცა არსებობს ბევრი ობიექტური წინაპირობაც, რაც უშლის მათ ხელთ ივაჭრონ მეტად მნიშვნელოვან ბაზარზე, რომელსაც ევროკავშირის ბაზარი ჰქვია. სწორედ ამ დეტალებზე გსურს საუბარი
ეხლა პირდაპირ ეთერში გვერდება მარიამ გაბუნია. იგი ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. მე მას მივესალმები. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და წარმატებულ დღეს უსურვებ. მოგესალმებით, გაბუნია მარიამ. მარიამ ადამიან, ჩვენმა ჟურნალისტებმა 2017 წელი პრაქტიკულად შეაჯამა. მე მინდა თქვენ გითხოთ წინა წლის შედეგებიდან რისი გამოყოფა შეგიძლიათ, რაც 2018-ში იქნება მნიშვნელოვანი ასევე გამოწვევა და ვისაუბროთ 2018-ის გეგმებზე. ვფიქრობთ თუ არა, რომ ის სტატისტიკა, რომელიც გასულ წელს შედეგად მივიღეთ, შესაძლოა შეიცვალოს თუნდაც დასახელებების მიმართულებით, რაც იყო ქართული პროდუქტის, თქვათ ევროპის ბაზრის ყველაზე აქტიურად გატანადი პროდუქტი. რაც შეეხება წლევანდელი წლის მონაცემებს, როგორც თქვენ სიუჟეტში უკვე აღნიშნეთ, ძალიან სასიხარულოა, რომ ევროკავშირთან ექსპორტის 13%-იანი ზრდა გვაქვს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის ბაზარზე გამოჩნდა ახალი ქართული პროდუქტი, რომელიც მზარდი მოთხოვნით სარგებლობს. მაგალითისათვის შემიძლია მოგიყვანოთ მაგალითად ქართული ჩირი, რომელიც მხოლოდ ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედების შემდეგ გამოჩნდა ევროკავშირის ბაზარზე და მაგალითად წლევანდელი წლის მაჩვენებლებით უკვე 21%-იანი ზრდა გვაქვს ამ პროდუქციის მიმართულებით. ასევე ახალი პროდუქტი არის მაგალითად ცხოველების ავეჯი, რომელიც ასევე პირველად თავისუფალი ვაჭრობის ამოქმედების შემდეგ გამოჩნდა და წელს უკვე 51%-იანი ზრდა გვაქვს ამ ცხოველების ავეჯის ექსპორტის მიმართულებით. ასევე გაზრდილი არის როგორც სასიხარულო, რომ გაზრდილია როგორც სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირში, ასევე სამრეწველო პროდუქციის ექსპორტი. და მინდა განსაკუთრებით აღნიშნო, რომ ზრდა 13%-იანი ზრდა ევროკავშირთან დაფიქსირდა იმის ფონზე, რომ ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი პროდუქტი, საექსპორტო, როგორიც არის თხილი, როგორც მოგეხსენებათ, წელს ცუდი მოსავალი ჰქონდა და მაგალითად თხილის ექსპორტი ევროკავშირში 63%-ით არის შემცირებული და სწორედ ამის ფონზე მაინც 13%-იანი ზრდა გვაქვს ევროკავშირთან ექსპორტის მიმართულებით და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება. გარდა ამისა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალი წლიდან უკვე ევროკავშირთან ჩვენს ევროკავშირსა და თურქეთს შორის დიაგონალური კუმულაცია ამოქმედდება, რაც შესაძლებლობას მოგცემს იმისა, რომ თურქეთიდან ექსპორტირებული სამრეწველო ნედლეულის საფუძველზე დამზადებული პროდუქტი უკვე თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით გავიტანოთ ევროკავშირის ბაზარზე და ეს განსაკუთრებით ალბათ ჩვენი მოლოდინია, რომ გაზრდის ტექსტილის ნაწარმის ექსპორტს ევროკავშირის ბაზარზე, რადგან ამ მიმართულებით განსაკუთრებით ინვესტორები და ტექსტილის პროდუქციის მწარმოებლები განსაკუთრებით მოელიან ამ დიაგონალური კუმულაციის ამოქმედებას. გაბუნია მარიამ, ერთი ესეთი კითხვა მაქვს. ჯამში რა აფერხებს ან რამ შეიძლება უფრო მეტად წაახალისოს ექსპორტის ზრდა ევროპულ ბაზარზე? აი თქვენ ძირითად გამოწვევად, რაზეც ყველას გვაქვს საზრუნი, რა მიგაჩნიათ 2018 წელს? ძირითად მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს აფერხებს ჩვენ ექსპორტს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევძლოთ და დავაკმაყოფილოთ ევროკავშირის სტანდარტები გარკვეული პროდუქციის მიმართულებით. თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, რომ ეხლა ჩვენ მაგალითად ვერ ვაკმაყოფილებთ განსაკუთრებით მაღალი რისკის პროდუქციის მიმართ ევროკავშირის მიერ წაყენებულ სტანდარტებს, ეხლა მაგალითად ვერ გადის ევროკავშირის ბაზარზე ხორცის პროდუქტები, ან რძის პროდუქტები და ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რეფორმებს ვატარებთ და ეტაპობრივად გატარებული რეფორმების შედეგად ჩვენ მივახციეთ იმას, რომ ნელ-ნელა ახალი ცხოველური წარმოშობის პროდუქტის დაშვება მოხდა ევროკავშირის ბაზარზე და თქვენ მოგეხსენებათ, რომ წელს ევროკავშირმა დაუშვა საქართველოსთან მაგალითად თაფლისა და შავი ზღვის თევზის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. ასევე გადის მაგალითად დამუშავებული ტყავი ევროკავშირის ბაზარზე, მატყლი. ეს არის პირველი ცხოველური წარმოშობის პროდუქტები, რომელიც გატარებული რეფორმების შედეგად დაიშვა ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით სულსათის უვნებლობის სფეროს მიმართულებით, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ძირითადი საექსპორტო პროდუქცია და მნიშვნელოვანი, რაც ჩვენს მოსახლეობას აღელვებს, სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაა და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურ რეფორმებს ვატარებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ქართული წარმოშობის პროდუქტი იქნას დაშვებული ევროკავშირის ბაზარზე. ჩვენ უკვე ევროკავშირის კანონმდებლობას ამ მიმართულებით, მაგალითად, უკვე 72
საკანონმდებლო აქტთან ვარ დაახლოებული და ეს მუშაობა გრძელდება ყოველწლიურად, ასევე 2018 წელსაც ჩვენ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ კიდე ახალი პროდუქტები გამოჩნდეს ევროკავშირის ბაზაზე. კაპიტან მარიამ, არ მიგაჩნიათ, რომ ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორი მაინც არის საწარმო სიმძლავრეების არ ქონა შესაბამის ბიზნესებში, რაც მათ ასე ვთქვათ სტაბილურ მიწოდებას აფერხებს. მათ შეიძლება ერთის მხრივ ყავდეთ ევროპაში პარტნიორი, კი ბატონო, მაგრამ მეორეს მხრივ ქართული ბიზნესის დიდი ნაწილი არ არის იმგვარად კონსტრუირებული, რომ მათ ამ ყველაფრის მიწოდება ცხადია მეუგულისხმობ იმ ასე ვთქვათ პროდუქციას, რომელიც სტანდარტში ჯდება, აქ არ არის საუბარი გზის პროდუქცია ან ხორცზე ამ ეტაპზე და ეს არის რეალურად ერთ-ერთი ყველაზე მეტად შემოფერხებელი განსაკუთრებით საშუალო ზომის ბიზნესებისთვის. დიახ, დაგეთანხმებით, მართალია, რომ ჩვენი ერთ-ერთი შემოფერხებელი ფაქტორი ასევე ის არის, რომ სამწუხაროდ საქართველოს პატარა ქვეყანა არის, სანედლეულობაზეც ასევე მწირე არის და შესაბამისად ერთგვაროვანი პროდუქტის დიდი რაოდენობით მწარმოებლები, როგორც ასეთი ძალიან ცოტა გვაქვს ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ამიტომ მთავრობა ახორციელებს სხვადასხვა პროგრამებს იმისათვის, რომ შევძლოთ ერთგვაროვანი პროდუქციის წარმოება და შეუფერხებელი მიწოდება ევროკავშირის ბაზრისათვის. ამისათვის ერთი მიმართულება არის ის, რომ მთავრობა ევროკავშირის დაფინანსებით და დახმარებით ასევე ხელს უწყობს კოოპერატივების შექმნას და ამ კოოპერატივებში, რადგან კოოპერატივებში გაერთიანებულმა ფერმერებმა ერთობლივი ძალებით შეძლონ ერთგვაროვანი პროდუქტის მიწოდება, სტაბილურად მიწოდება წლის განმავლობაში ევროკავშირის ბაზრისათვის მაგალითად. გარდა ამისა, მე დაგეთანხმებით, რომ სიმძლავრეების და ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაკლებობაც არის ჩვენს ქვეყანაში და ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად მუშაობთ. მაგალითად, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ქვეშ არის სააგენტო აწარმოე საქართველოში, რომელიც სხვადასხვა პროექტებს ახორციელებს სწორედ იმისათვის, რომ მეწარმეებს, განსაკუთრებით ჩვენ ფოკუსირებული ვართ ინდუსტრიული პროდუქციის წარმოებასა და ექსპორტზე, აი ამ მიმართულებით უწყობს მეწარმეებს ხელს. ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეშ არის სპეციალური სააგენტო, რომელიც ასევე სოფლის მეურნეობის სფეროში დასაქმებულ მეწარმეებს უწყობს ხელს იმისათვის, რომ მათ აწარმოონ და ვთქვათ ევროკავშირის და სხვადასხვა ბაზრებზე გაიტანონ ეს პროდუქტი. ქალთა მარიამ სტრატეგიასთან ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირი თვითონ დიახ, გისმენთ? ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირი თვითონ ძალიან აქტიურად გვეხმარება მიმართულებით. არსებობს ესეთი პროგრამა DCFTA Facility, რომლის ფარგლებშიც ევროკავშირი ბანკების მეშვეობით, EBRD-სა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისა და საინვესტიციო ბანკის მეშვეობით კომერციულ ბანკებს აძლევს შეღავათიან კრედიტებს იმისათვის, რომ მერე მათ ადგილობრივი მეწარმეებზე გასცენ შეღავათიანი კრედიტები და ეს კომპონენტი აგრეთვე გრანტსაც ითვალისწინებს 15%-ის ოდენობით. ქალთა მარიამ, ორი კითხვა მინდა დაგისვათ, სანამ დაგემშვიდობებთ. ერთი, სტრატეგიაზე როდესაც საუბრობთ, რა წილი მიგაჩნიათ, რომ უნდა იყოს საინფორმაციო ნაწილი, დაფინანსების ნაწილი ან საკანონმდებლო ცვლილებების ნაწილი, რომლითაც ხელს შეუწყობს ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო და შესაბამისად მთავრობა კერძო ბიზნესებს იმისათვის, რომ მათ შეძლონ ევროკავშირის ბაზარზე გასვლა და შესაბამისად ფეხის მოკიდება. როგორ ყოფთ, ანუ რა პროცენტულად შეიძლება ან წილობრივად გადანაწილდეს ამ შემთხვევაში სახელმწიფო უწყებების როლი? რამ თუ სწორად გავიგეთ თქვენი კითხვა, ანუ მეწარმეების ინფორმირებულობის კუთხით რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ ამ მიმართულებით. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ, მათ შორის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, რომელიც არის ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესაქმების კოორდინატორი ქვეყანაში და ამ მიმართულებით განხორციელებული რეფორმების, ჩვენ ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს სამოქალაქო საზოგადოებასთან, განსაკუთრებით ბიზნეს წრეებთან და ევროკავშირის დაფინანსებით და პრემიერის ინიციატივით ჩვენ წინა წელს დავიწყეთ მრგვალი მაგიდების ფორმატში ბიზნესებთან შეხვედრა რეგიონებში, არა მარტო თბილისში. ჩვენ ხვდებით ბიზნესებს, ვისმენთ მათ პრობლემებს, თითოეულ რეგიონში ვიყავით უკვე ჩასული და წელს უკვე შემაჯამებელს ალბათ თბილისში გავაკეთებთ, სადაც შეჯამება მოხდება იმ პრობლემების, რომლებიც კონკრეტულ რეგიონში კონკრეტულმა ბიზნესებმა დასვეს და ჩვენ ამ
მიმართულებით ბიზნესებს შეთავაზებთ კონკრეტულ მექანიზმებს, როგორ უნდა გადაწყდეს თუ ეს შესაძლებელია მათ მიერ დასმული პრობლემები. და კიდევ ერთი, თქვენ კონკრეტული რიცხვები დაასახელეთ გასული წლის შედეგებიდან გამომდინარე, თხილიც ახსენეთ და მეთხრეთა ასოციაცია აღნიშნავს, რომ წელს მოსავალი ბევრად უკეთესი უნდა იყოს. თუ გაქვთ თქვენ საპროგნოზო მაჩვენებელი, ჯამური რა შეიძლება იყოს 2018-ში ევროკავშირის ბაზარზე ქართული პროდუქციის გატანის? თუნდაც ზრდის პროცენტული მაჩვენებელი. ძალიან რთული არის წინასწარ ხა იმის თქვა 2018-ში როგორი რა რაოდენობის პროდუქტს გავიტანთ ევროკავშირის ბაზარზე, მაგრამ ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ არსებული ტემპი შენარჩუნდება და კიდევ უფრო გაიზრდება. ერთიც და ამითი დაგემშვიდობებით ქალბატონ მარიამ, თქვენი აზრით, აი რა არის ის ნიში, რომელიც ქართულმა პროდუქციამ უნდა დაიკავოს ევროპულ ბაზარზე? მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენ უკლებლივ ყველა მიმართულებით უნდა მივენდოთ, მაგრამ მე მაინტერესებს სახელმწიფოს და ამ შემთხვევაში მთავარი უწყების პოზიცია არის თუ არა ამაზე ნაფიქრი და გაქვთ თუ არა ამასთან დაკავშირებით მოსაზრებები? დიახ, რა თქმა უნდა, ამაზე ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ. როგორც უკვე აღნიშნე, საქართველოს პატარა ქვეყანაა და სანედლეულო ბაზა მწირი გვაქვს. შესაბამისად, ჩვენ ვერ ვიქნებით რომელიმე კონკრეტული პროდუქტის მასიური მწარმოებლები, თუმცა ეს შეიძლება ღვინოზე ითქვას და თხილზე, რომლის გარკვეული რაოდენობის ექსპორტს ვახორციელებთ, მაგრამ დანარჩენ პროდუქციაზე თქვენ დაგეთანხმებით, რომ რაღაც ნიშური ბაზარი უნდა მოვძებნოთ, როგორც ევროკავშირში, ასევე სხვა ქვეყნებში და აი ეს ბაზარი დავიკავოთ. მიმართულებით მაგალითად ჩვენ აქტიურად მუშაობთ და კონკრეტული პროდუქციისათვის ალბათ საქართველოსთვის მნიშვნელოვანია რომ ისეთი ნიშური ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტების ბაზარზე შევიდეთ და ეს ნიშური არეალი დავიკავოთ და ამ მიმართულებით ჩვენ აქტიურად მუშაობთ. მარიამ, ხდება თუ არა ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გამოყენება? ესეც ხო საინტერესო ნიშა არის, რითიც შეიძლება საქართველოს დააინტერესოს ევროკავშირი, რომ მოიზიდოს იქაური მწარმოებლები, ვისთვისაც ჩინეთი მიმზიდველი ბაზარია და ესე მოხდეს პროდუქციის ექსპორტი საქართველოსთან. რა თქმა უნდა, ჩინეთთან როგორც მოგეხსენება, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მხოლოდ 1 იანვრიდან შევიდა ძალაში. შესაბამისად, ეხლა ჯერ შედეგებზე ლაპარაკი ცოტა დაადრევი იქნება ჩემი საზრით. შედეგებზე არა, გეგმებზე, ხო პარალელურად მიმდინარეობდა მუშაობა, მაგრამ რაც გეგმებს შეეხება, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით ძალიან აქტიური ზრდა გვექნება ექსპორტის მიმართულებით, უკვე გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა გარკვეული პროდუქტების ექსპორტის მიმართულებით ჩინეთის ბაზარზე, განსაკუთრებით მაგალითად მე გამოვყავდი ღვინოს, მაგალითად ღვინის ექსპორტის კუთხით ჩინეთი უკვე ჩვენი მეორე ადგილზე არის პარტნიორი. ევროპელი მწარმოებლები დაინტერესდნენ უკვე საქართველოში რამის გაკეთებით ჩინეთში საექსპორტოდ? ეს ისო ქართულ წარმოებებზე ვსაუბრობთ. ჯერჯერობით ევროპელი ბიზნესების დაინტერესება ამ მხრივ ჩემი აზრით იქნება, მაგრამ ეხლა მე კონკრეტულ შედეგს ვერ გვეტყვით ამ მიმართულებით, მაგრამ დიდი არის მოლოდინი, რომ თვითონ ჩინური ინვესტიციები შემოვა დიდი რაოდენობით ამ მიმართულებით, იმისათვის რომ ეს საქართველოს გამოყენებულ იქნას როგორც ჰაბი, იმისათვის რომ ჩინეთიდან, აზიიდან შემოვიდნენ აქ აწარმოონ პროდუქტი და შემდეგ თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით გაიტანონ ევროკავშირის ბაზარზე და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აქ ქვეყანაში შეიქმნება ახალი საწარმოები, ახალი სამუშაო ადგილები და ეს სამუშაო ადგილების შექმნის დიდი სტიმული იქნება. მადლობა, გიერთებით ამ სურვილებში და იმედებში. მარიამ გაბუნიას ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსი გვერდთვებოდა საქმიანი დილის ეთერში.